ზნობ თავს რომ სახელმწიფო მანქანასავით მუშაობს 4 შაბათს ეს რა ის ხო ხალხის ხო რაც უფრო დაბალია ძრავის ხო ეს გამართულად მუშაობს მანქანა როგორც კი რაღაც ხმას მომატებს ესე იგი რაღაც კარგად ვერ არის 23 საათზე. Და გამოიკვლიოთ მიზეზი, გამოიწიოთ. Და გაფუჭებული ნაწილი შეცვალოთ. იდეოლოგია ლიტერატურულ უწონადობაში. 4 შაბათს. GDS-ზე.